NATO Parlamentu Asamblea Lietuvaši kanundeblebi Vilniusi Rusetis agresiu kmedebebze Ukrainashi mimdinare omze da partnerebis dakhmarebaze mshelobe. Lietuvaši imqopeba sakartvelos saparlamento delegatsia kartveli parlamentarebi NATO Parlamentu Asambleaze kolegebtan shekhvedrebs martaven. Konsultatsiebis dziritadi tema sakartvelos alianshi gatsevrianebis perspektivebia. Ketevan Kardava guyertdeba detalebit pirdapir etrshi. Mogesalmebit, NATO Parlamento Asambleaze delegatebi ganihilaven ertert mtavar sakithat im akhal kontseptsias, romelis Chtiloatlantikuri Aliansis tsevri kveqnebis liderebma Madridis samitze ivnisshi unda daamtkitson. Es aris akhali kontseptsia gatvlili momaval 10 tselze, amitom ra chaitsereba am dokumentshi aris gadamtsqveti mnishvnelobis sakartvelostvis aspiranti sakhmtsipostvis kritikuli mnishvnelobis kveqnistvis, romelis elodeba gatsevrianebas Chtiloatlantikur Aliansshi. Amitom ak gaketebul gantskhadebebs da imas tu ra chaitsereba NATO Parlamento Asambleis rezolutsiashi aks zalyan didi mnishvneloba. Amitom kartveli parlamentarebi kolegebtan saubroben im perspektivaze, romelsats elodeba aspiranti kveqana, romelmats 2008 cels miigo Bukareshtshi dapireba imis rom autsilelblad gakhteba kveqana Chtiloatlantikuri Aliansis srul uplebiani Akari saubari im gamotsovebze, romlis tsinashets dgas Chtiloatlantikuri Aliansis qvela tsevri kveqana da aramarto partnerebi am organizatsiis, arame tavad organizatsiis tsevrebi, vinaidan shetsvlilia usaptkhoebis arkitektura, omi mimdinareobs Ukrainashi, faktia da amboben am sxdomis monatsileebi, rom bevri ram sheitsvala 24 tebervlis shemdeg misagebia iseti gadatsqvetilebebi, rom გააძლიერებს კიდევ უფრო მეტად ისტორიაში ყველაზე ძლიერ თავდაცვით სამხედრო ორგანიზაციას და ასევე უნდა გადაიდგას ნაბიჯები საქართველოს დასახმარებლად. ჩვენ ვსაუბრეთ ქართული დელეგაციის წევრებს, ისინი საუბრობენ იმ მოლოდინზე, რაც აქვს საქართველოს მადრიდის სამიტზე. საქართველო ელოდება ძალიან მკაფიო გზავნილებს ღია კარის პოლიტიკის კუთხით და ის რომ აუცილებლად შესრულდება პირობა, რომელიც საქართველოს ბუქარესტში მიიღო. Ჩვენი ყველა შეხვედრა იყო მანიშნებელი იმისა, რომ ყველანაირი მხარდაჭერა საქართველოს აქვს NATO-ს შიგნით და მიმდინარეობს ჩვენი ყველა მოკავშირის სტრატეგიული პარტნიორისგან მუშაობა მიდის იმაზე, რომ NATO-ს მომავალი ძალიან ახლო მომავალში დაგეგმილი სამიტი უნდა იყოს საქართველოსთვის მხარდაჭერის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოვლინება. ზუსტად რა ფორმულირება იქნება, ჯერჯერობით ცხადი არ არის, რა თქმა უნდა სამიტზე გადაწყდება ძალიან ბევრი რამ, თუმცა ყველა შეხვედრა, ყველა დისკუსია, როგორც საერთო ფორმატში, ასევე ორმხრივი შეხვედრები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, გვიჩენს იმედს, რომ საქართველოს მხარდაჭერა იქნება ძალიან სოლიდური. ჩვენი პოზიცია იქნება უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება NATO-ს მხრიდან. ეს არის ჩვენი სათხოვარი და პოზიცია ყველა დელეგაციასთან და NATO-ს ცენტრალურ სტრუქტურებთან, რომ საქართველომ უნდა მიეცეს ძალიან მკაფიო გზა, საგზაო რუკა იმისთვის, რომ ჩვენ შევიდეთ ალიანსში. ჩვენ გვქონდა ძალიან ბევრი ორმხრივი შეხვედრა NATO-ს წევრი სახელმწიფოების დელეგაციებთან, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების, ბრიტანეთის, საფრანგეთის, რუმინეთის, ფინეთის და სხვა მოკავშირეების დელეგაციებთან, სადაც ჩვენი საუბრის მთავარი თემა და ჩვენი მთავარი გზავნილი არის საქართველოს ალიანსში გაწევრების შესახებ გადაწყვეტილების დაჩქარების აუცილებლობა და გადაუდებელი საჭიროება რეგიონში მომეტებული საფრთხეების გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები მტკიცედ უჭერენ მხარს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებას. ისინი, რა თქმა უნდა, არიან ურყევი საკუთარ მხარდაჭერაში საქართველოს თავდაცვის და მედეგობის გაძლიერების თვალსაზრისით, რასაც აფიქსირებენ კიდეც. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მყარი მოლოდინი, რომ ჩვენი მოკავშირეების პოზიცია სათანადოდ იქნება ასახული როგორც მადრიდის სამიტის კომუნიკეში, ასევე NATO-ს ახალ სტრატეგიულ კონცეფციაში. კერძოდ, ჩვენ გვაქვს მყარი მოლოდინი, რომ ხაზგასმით იქნება აღნიშნული NATO-ს ღია კარის პოლიტიკა, კიდევ ერთხელ ბუქარესტის 2008 წლის გადაწყვეტილებისადმი ერთგულება. ორი რამ არის მნიშვნელოვანი: ერთის ხრო ჩვენი სოლიდარობა და მხარდაჭერა უკრაინას ამ მძიმე დროს და დასავლეთთან ერთად დგომა, და მეორე ეს არის
საქართველოს საკითხის გააქტიურება, რომლის 20% არის ოკუპირებული და მზარდი ცოცავი ოკუპაცია და ანექსისკენ გაათმული ნაბიჯები არის პარალელურ რეჟიმში უკრაინის აგრესიის პირობებში. შესაბამისად, ჩვენი მთავარი ამოცანა იყო ერთი მხრივ ამ რთულ ვითარებაში უკრაინის მხარდაჭერის დემონსტრირება, ისევე როგორც საქართველოს საკითხზე ყურადღების გამახვილება. მადრიდის სამიტი იქნება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გაფართოების კუთხით, მნიშვნელოვანი გზავნილი რუსეთის შანტაჟის და მუქარის შემდგომ, რომ ნატო განაგრძობს გაფართოებას და მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი იქნება ასევე ის, რომ ეს ორი ქვეყანა გახდება ნატოს წევრი მაპის გარეშე, რასაც საქართველო ამდენი ხნის მანძილზე ითხოვდა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ყველა პრაქტიკული ინსტრუმენტი, მხოლოდ სათაური მაპი არ გვაქვს. Ამიტომ ეს იქნება კიდევ ერთი დამატებით პრეცედენტი საქართველოს სასარგებლოდ. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრები ამბობენ, რომ საქართველოს აქვს მართლაც ყველა მექანიზმი იმისათვის, რომ მოემზადოს მომავალი წევრობისთვის საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება და კონსენსუსი ქვეყნის მისაპატიჟებლად. მადრიდის სამიტზე მიწვეულია საქართველოს ხელისუფლება, პრემიერ-მინისტრი დაესწრება სხდომას და ფორმატი გაირკვევა, თუ როგორი იქნება შეხვედრა პარტნიორებთან დაახლოებით ივნისის პირველ ნახევარში. აქ საუბრობენ ძალიან ბევრს ფინეთისა და შვედეთის გაწევრიანებაზე და ასევე ამბობენ განსაკუთრებით ამერიკელი კონგრესმენები, რომ ეს ძალიან კარგი პოზიტიური სიგნალია საქართველოსთვის, იმ სახელმწიფოსთვის, რომელიც ელოდება გაწევრიანებას და დასტური იმის, რომ ორგანიზაციის კარი მართლაც ღიაა. უკრაინის ომი აჩვენებს, რომ რუსეთი არ სცემს პატივს სახელმწიფოების სუვერენულ უფლებებს და არ აღიარებს ქვეყნის ფუნდამენტურ უფლებას აერჩიოს მომავალი. უსაფრთხოების მექანიზმები და გაწევრიანდეს იმ ორგანიზაციებში, სადაც მას სურს ძლიერ პარტნიორებთან ერთად იყოს. რუსეთი ცდილობს წარმოაჩინოს, რომ მათ უნდა გადაწყვიტონ მეზობელი სახელმწიფოების მომავალი. მათ სურთ ტერიტორიები, მათ სურთ სხვა სახელმწიფოების რესურსები და არ ერიდებიან სხვა ქვეყნებში შეჭრას. თქვენი დელეგაცია ვილნიუსში ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე შესანიშნავ საქმეს აკეთებს, რათა საუბარი იყოს საქართველოზე, რომელმაც ომი რუსეთთან გამოიარა. დღემდე ოკუპირებულია და გრძელდება მცოცავი ანექსია. უკრაინაში სასტიკი ომი მიმდინარეობს. იხოცება მშვიდობიანი მოსახლეობა და ჩვენი მთავარი ამოცანაა საომარი მოქმედებების შეწყვეტა. უკრაინის თემა ერთი იზოლირებული საკითხი არ არის. გავლენა დიდია. ვინ იქნება შემდეგი, თუ ჩვენ ვერ შევაჩერებთ რუსეთს? ნატოს ღია კარის პოლიტიკა ურყევია და მტკიცე. ფინეთისა და შვედეთის მიღება კი გზავნილია ასპირანტებისთვის, რომ კარი ღიაა და ნატო აღებულ ვალდებულებებს შეასრულებს. ნატო საპარლამენტო ასამბლეაზე თითქმის ყველა გამომსვლელი საუბრობს რუსეთის აგრესიულ ქმედებებზე და ისინი აცხადებენ, რომ საერთაშორისო საზოგადოება, მთელი ცივილიზებული სამყარო უნდა იყოს ერთიანი და არ დაუშვას უკრაინაში რუსეთის გამარჯვება. ამისათვის საჭიროა, რომ ქვეყანა მიიღოს რაც შეიძლება მეტი იარაღი და დაამარცხოს რუსი ჯარისკაცები ფრონტის წინა ხაზზე. ხვალ ნატო საპარლამენტო ასამბლეას ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე მიმართავს.